მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. გარკვეული არც თუ ისე ხანმოკლე მოსამზადებელი პერიოდის შემდეგ გადაწყვიტე ჩავწერო ვიდეო ორქიდეების მოვლის ერთ-ერთი საკმაოდ პოპულარული და საკმაოდ წარმატებული მეთოდის შესახებ. ეს არის ორქიდეების მოვლა დახურულ სისტემაში. ბევრმა ჩვენთაგანმა იცის, რას ნიშნავს დახურული სისტემა, ვინც არ იცის, ეს არის სისტემა, როდესაც ორქიდეების ჩარგვა ხდება დახურულ ქოთნებში, ჩაკეტილ ქოთნებში, მას არ აქვს სადრენაჟო ნახვრეტები, აი მაგალითად როგორც ახლა ამას, და განსხვავებული მოვლისა და მორწყვის წესი სჭირდება. ხანგრძლივი პერიოდი, იმიტომ რომ ჯერ მე თვითონ სწავლობდი, რას ნიშნავს ეს სისტემა და გადავწყვიტე, რომ ჩემი რეაბილიტირებული ორქიდეა, რომელსაც მე ბაია დავარქვი, ეს ახლა ამ მდგომარეობაშია, გადავიტანო დახურულ სისტემაში. ბაია რეაბილიტირებულია ნამდვილად, საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში შევიძინე და მისი შეძენიდან გასული არის, ეხლავე გეტყვით, მისი შეძენიდან გასული არის ლამის 3 თვე. უბრალოდ 3 თვე ნამდვილად გავიდა და მიგი ახლა ამ მდგომარეობაშია. თუ თქვენ გაინტერესებთ ვიდეოები, თუ მანამდე რა მდგომარეობაში იყო ბაია, საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს ამ ორქიდეას და საკმაოდ საინტერესოდ გამომივიდა ამ ორქიდეის რეაბილიტაცია. ზედა მარჯვენა კუთხეში ნახავთ ლინკს, ძახლის ნიშანს, აქ იქნება სხვადასხვა ვიდეოებზე ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ შემდეგში ნახოთ, თუ დაგაინტერესებთ, რა თქმა უნდა. ბაიამ ყავდა ნახევრად წყალზე აი ამ მდგომარეობაში, ისე რომ ან საერთოდ არ ეხებოდა წყალს, ან მისი ძველი ფესვის მხოლოდ წვერი. მას შემდეგ რაც გამომიჩინა პატარა ფოთოლი, ეხლა ეს ფოთოლი ასეთ გადასარევ მდგომარეობაშია, დავამშავე კორნევინით და ამ ორქიდეასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ კორნევინმა დადებითი შედეგი გამოიღო. და რა კი ბაიამ ყავდა თითქმის წყალზე, გადავწყვიტე, რომ გადავიტანო დახურულ სისტემაში და არა ქერქში, უკვე საკმაოდ დიდი ფესვები აქვს დახურულ სისტემაში, იმიტომ რომ შეგუებულია და ადაპტაცია აქვს გავლილი წყალთან და ტენიანობასთან. როდესაც ორქიდეა ქერქიდან გადაგვაქვს დახურულ სისტემაში, ჩემი აზრით არსებობს რისკი, რომ მოხდეს ფესვების გაფიჭება და ლპობა. ამ შემთხვევაში ეს არ უნდა მოხდეს, თუმცა ერთად ნახავთ რა გამომივა. თქვენ ასევე ხედავთ სხვადასხვა მასალებს და მე მინდა მოკლედ გავამახვილო თითოეულ ამ ნივთზე, საინტერესო ნივთზე ყურადღება და აგიხსნათ, როგორ ვაპირებ მე ჩემი ორქიდეის გადატანას დახურულ სისტემაში. ტერმინი დახურული სისტემა მოდის ორქიდეის ქოთანის თავისებურებიდან. უფრო ხშირად ჩვენ მათ კაშპოებს ვეძახით. თქვენ ახლა ხედავთ ორ სხვადასხვა ფერის კაშპოს. თავის დროზე დეკორატიული მიზნებისთვის შევიძინე, ხო უბრალოდ გადავწყვიტე, რომ მათში გადავიტანო ჩემი ორქიდეა ერთ-ერთში. და რამოდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ, როგორ შეიძლება შევარჩიოთ კაშპო. პირველი რაც აუცილებელია, არის ის, რომ ქოთანი უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს არის აუცილებელი პირობა დახურული სისტემისათვის. შეიძლება იყოს შუშის, შეიძლება იყოს პლასტმასის, შეიძლება იყოს მინერალური მინის, ასეთიც არსებობს, მაგრამ რაც მთავარია, უნდა იყოს გამჭვირვალე და არა ძალიან მუქი. ახლა თქვენ ხედავთ ორ სხვადასხვა ფერისას, ესეთი ღია ფერის კაშპოები დასაშვებია, რადგან მათშიც მაინც აღწევს სინათლე და ჩვენ ვიცით, რომ სინათლე აუცილებელია ორქიდეის ფოტოსინთეზისათვის. შეიძლება გამოვიყენოთ სხვა დეკორატიული ჭურჭელი. აუცილებელი არ არის, რომ ეს იყოს ორქიდეისათვის განკუთვნილი კაშპო. ერთ-ერთი მაქვს, მე მაგალითად თავის დროზე ვფიქრობდი, რომ გადამერგა აი ამაში. აი ეს მაგალითად. ეს არის კოქტეილის ჭიქა, შუშის, ლამაზი და გარკვეული იდეით დატვირთულიც იქნებოდა, მაგრამ მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ ძალიან მალე, ჩემი აზრით, მალე მომიწევდა ამ ჭიქიდან
ორქიდეის ამოღება, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი ზრდის კაი პროგრესს აჩვენებს. Ну, თქვენი გადასაწყვეტია დიზაინი, ფორმა, ზომა, თუმცა რა რაც შეეხება ზომას და ფორმას, აქაც არის გარკვეული რეკომენდაციები. ზომა, რა თქმა უნდა, უნდა იყოს არც თუ ისე დიდი, იმიტომ რომ ორქიდეის ფესვა მოახერხოს კიდეებამდე მოსვლა, რაც უფრო დიდი იქნება დიამეტრი, მით უფრო გაუჭირდება, უბრალოდ გაუჭირდება ორქიდეის ფესვ კიდემდე მოსვლა. და მეორე ფორმა, ნებისმიერი ფორმა შეიძლება, მაგრამ პრაქტიკულობიდან გამომდინარე. შეხედეთ, თავისუფლად ვაფარებ ხელს, როდესაც ჩვენ ორქიდეებს მოურწყავთ, მოგიწევს ხოლმე წყლის გადმოღრა. აი ესე როდესაც გადმოუღრით, თვითონ ქოთანი გვეხმარება, რომ ადვილად გადმოიღვაროს წყალი. აი კიდე ესე. ახლა მე უბრალოდ აღარ ჩავასხი წყალი, თუნდაც ეს კოქტეილის ჩიქარო ავიღოთ, ანუ так შეიძლება თითებს შორის მოვაქციოთ მცენარე და ისე გადმოვაროთ წყალი. ჩვენ ვიცით, რომ ორქიდეის დახურულ სისტემას განსხვავებული მორწყვა სჭირდება. ანუ რას გულისხმობ, რომ უნდა შეგვეძლოს, რომ მარტივად ერთი ხელით ან ორი ხელით ამოვაყირაოთ ქოთანი და გადმოვაროთ წყალი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ დაგჭირდება დრენაჟი, მილის ჩაყოლება, ეს კიდევ გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, თუმცა ესეც შესაძლებელია. ანუ და არ უნდა იყოს დიდი და უნდა შესაძლებლობა ჰქონდეს ადვილად გადმოვაროთ ამ ქოთანიდან წყალი. ასევე თქვენ ხედავთ იმ აუცილებელ მასალას, რაც საჭიროა დახურული სისტემის შექმნისათვის. ყველაფერს თანმიმდევრულად აღწერ, იქიდან გამომდინარე თუ რა თანმიმდევრობით უნდა გადავიტანოთ კაშპოებში ეს მასალები. ეხლა უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ ეს ყველაფერი არის გარეცხილი გამდინარე წყალში და დეზინფიქცირებული და გაშრობას. მაშასე შემდეგი, რაც ჩვენ გვჭირდება იმისათვის, რომ დახურული სისტემა გავაკეთოთ, ეს არის კერამზიტი. ეხლა თქვენად ხედავთ ჩვეულებრივ კენჭებს, ეს უბრალოდ დეკორისათვის შეგიძლიათ გამოიყენოთ, შეგიძლიათ არა. მაინდამაინც ნუ გავერთობით, იმიტომ რომ კერამზიტს აქვს თავისი დანიშნულება, კენჭები მხოლოდ დეკორისათვის გამოდგება. კერამზიტის საასურველი არის, რომ იყოს მსხვილი ფაქციის, უფრო წვრილიც არსებობს, აი ამაზე წვრილებიც კი. მაგრამ ჩვენ გვინდა იყოს მსხვილი ფაქციის და რატო? იმიტომ რომ ამ მსხვილ კენჭებს შორის დარჩენილი სივრცეებიდან უფრო მარტივად ხდება წყლის ამოორთქლება და უფრო მარტივად ხდება ფესვებისადმი მიწოდება. ანუ დავიმახსოვროთ, რომ სასურველი არის, რომ იყოს მსხვილი ფაქციის. ასევე შეიძლება გამოვიყენოთ პემზა, რისგანაც ბლოკებს ამზადებენ, მე მგონი, და ასევე სკვერების დეკორისათვისაც გამოიყენება. ბილიკებისთვის გამოიყენებენ პემზას, ისიც შეიძლება გამოვიყენოთ. ერთიც და მეორეც უნდა იყოს მსხვილი ფრაქციის და გარდა იმისა, რომ ღრიჩოებიდან, აი ღრიჩოებიდან ჰაერი და წყალი უნდა ამორთქდეს, კერამზიტს აქვს საშუალება, რომ დაიჭიროს წყალი. ანუ თვითონაც ისროტავს წყალს. რა სიმაღლეზე უნდა დავდოთ კერამზიტი? ეს არის ძალიან საინტერესო თემა. ანუ კონკრეტული რეკომენდაციები არ არსებობს ჭურჭელსა და კერამზიტის სიმაღლეს შორის რა თანაფარდობა უნდა დავიცვათ. უბრალოდ არის საუბარი იმაზე, რომ როდესაც ორქიდეას პატარა ფესვები, კერამზიტის სიმაღლე უნდა იყოს უფრო დიდი და ეს იმას ნიშნავს, რომ მასში დაგროვილი წყალი და კერამზიტში უნდა დაგროვდეს წყალი, რადგან არ გაფუჭდეს, მასში დაგროვილი წყალი უფრო მეტი რაოდენობისა იქნება და როდესაც ორქიდეას ბევრი ფესვები აქვს, კერამზიტი უნდა იყოს დაბალი. Ну, ეხლა ჩვენ თუ აი ამ ჭურჭელს გავყოფთ დაახლოებით 5 ნაწილად, 1/5 სიმაღლეზე, აი აქ, ან 4 ნაწილად, ასე შუაზე და კიდევ შუაზე, აი ამ სიმაღლეზე იქნება აუცილებელი კერამზიტის ჩაყრა. Ну, ჩემ ორქიდეას დაბალი ფესვები აქვს, ამიტომ აი აქ თვითონ ამ ბრუცულამდე ჩავყრი კერამზიტს. ჯერ კენჭებს სილამაზისათვის, ცოტას, ბევრს არა და შემდეგ კერამზიტს. აი დაახლოებით ამ სიმაღლემდე. და ვიმეორებ, სასურველია რომ კერამზიტი იყოს მსხვილი ფრაქციის. შემდეგი მასალა არის ხავსი. ეს არის ხავსი. ხავსი სფაგნუმი და ჩვეულებრივი ტყის ხავსი. მაგრამ მეგობრებო, დავიმახსოვროთ, დახურული სისტემისათვის აუცილებელია სფაგნუმი. მხოლოდ და მხოლოდ სფაგნუმი, იმიტომ რომ ტყის ხავსი მალე ფუჭდება
და ეს გამოიწვევს მთლიანად სისტემის რღვევას და გაფუჭებას. თქვენ ახლა შემიკითხებით მასშტაბში გჭირდება უბრალოდ დეკორისათვის, როდესაც ყველაფერს დავასრულებ, რადგან აქ არის მწვანე ზემო და რამდენიმე ცალს დავდებ. მაგრამ შუაში კერამზიტის შემდეგ ხდება სფაგნუმის განთავსება. ეს არის ხავსი სფაგნუმი. ეს არის ძალიან აუცილებელი პირობა. ანუ კერამზიტის შემდეგ ხდება სფაგნუმი. შემდეგი ნივთი, რაც ასევე აუცილებელია, ეს არის ჩვეულებრივი ნახშირი, დამწვარი ხის მერქნის ნახშირი. ნახშირის თვისებებზე, ნუ არაერთხელ მისაუბრია, კიდე გავიმეორებ, რომ მას აქვს სადენზიფექციო თვისება. ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ საფთიაქო ნახშირის, მაგრამ ის იშლება და შემდეგ წყლის გაფერადებას გამოიწვევს, ნუ ვიზუალურად არ იქნება სასიამოვნო სანახავი. ამიტომ აი როგორც წესი ესეთი მსხვილი და საშუალო ფრაქციის ნახშირს გამოიყენებენ ხოლმე ჩასაყოლებლად, ქერქში და სფაგნუმში, იმისათვის რომ პარალელურად მოახდინოს დეზინფექცია, რაც დროთა განმავლობაში ხელს შეუშლის შიგნით მავნებლების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გაჩენას. ნახშირს აქვს კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისება, მეგობრებო, ნახშირი არბილებს წყალს. ანუ როდესაც ხის წყალში ჩავაგდებთ ნახშირს, იქ რაღაც არსებული ნივთიერებები იწვევს ამ წყლის დარბილებას, ამიტომაც ნახშირს არამხოლოდ დეზინფექციის თემა აქვს მავნებლების მიმართ, საკვებიც რა თქმა უნდა მასში შედის მრავალი ორგანული ნივთიერება, რომელსაც გამოყოფს, როდესაც ჩვენ მოვწყალთ დახურულ სისტემაში ორქიდეებს და პლუს ამას არბილებს წყალს. და ბოლოს ყველაზე საინტერესო, ეს არის ფიჭვის ქერქი. ჩვეულებრივი ფიჭვის ქერქი, მაგრამ საინტერესო იმიტომ, რომ ეს არის ჩემს მიერ დამუშავებული ფიჭვის ქერქი და ეს ქერქი არ არის გამოხარშული. გამოუხარშავი არის დამნიშნულოვანი, იმიტომ რომ ქერქმა არ შეიწოვოს წყალი. ჩვენ ვიცით, რომ დახურულ სისტემაში, სადაც მაღალია ხოლმე წყლის კონდენსატი და როდესაც ქერქით შეიწოვს წყალს, ფესვების გაფუჭების ალბათობა ამით იწევს. და რაც მთავარია, რაზეც უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის ის, რომ ქერქი უნდა იყოს მსხვილი ფრაქციის, რასაც ვამბობდი კერამზიტის დროს, იგივეს ვიტყვი აქაც. მსხვილი ფრაქცია იმიტომ, რომ დახურულ სისტემაში უფრო კარგად მოხდეს ჰაერის აერაცია, ფესვებთან მიეწოდოს ჟანგბადი და პლუს ამას მიეწოდოს წყალი. და კიდევ დავამატებდი, რომ მეგობრებო, საერთოდ ორქიდეა ჯობია, დახურული სისტემა იქნება ეს თუ ღია სისტემა, იყოს მსხვილი ფრაქციის ქერქში, რადგან ორქიდეის ფესვების ფუჭების ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი და ამის შესახებ მე ვიდეოც მაგაკეთებული არის ორქიდეის მორწყვა. თავისთავად მორწყვაში ცუდი არაფერია, უბრალოდ როდესაც ორქიდეას არ მიეწოდება საკმარისი ჟანგბადი, ფესვები იწყებენ ლპობას. ანუ ქერქი უნდა იყოს მსხვილი ფრაქციის. და თუ თქვენ არ გაქვთ მსხვილი ფრაქციის ქერქი, ნუ ერთია რომ შევიძენთ და როდესაც ვიძენთ ხოლმე, შეფუთვაში სხვადასხვანაირი ქერქია, მსხვილი, წვრილი და მტვერი, ჯობია მოვარჩიოთ მსხვილი. და თუ თქვენ ვერ შეიძინეთ ქერქი, შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავამუშაოთ. ამის შესახებ მე ვიდეო გაკეთებული მაქვს და მომავალში ვაპირებ ამ ვიდეოს დადებას. თქვენ თუ გაინტერესებთ ეს ვიდეო და გინდათ რომ თვალყური ადევნოთ თუ რა მოხდება ჩემი ორქიდეის თავს, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში, აი აქ არის სიტყვა წითლად subscribe ან подписаться ან გამოწერა და ზარის სიმბოლო, ამ ყველაფერს დააჭერთ ერთხელ, მხოლოდ ერთხელ არის საჭირო ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ დაჭერა, რომ გამოიწეროთ მთლიანად არხი. დააჭერთ სიტყვას, დააჭერთ ზარის სიმბოლოს და თქვენ ინფორმირებული იქნებით ავტომატურად ყოველი ახალი ვიდეოს შესახებ. ანუ როგორც ავთქვი, მე მომავალში ვაპირებ ამ ვიდეოს განთავსებას. უბრალოდ ჯერ მინდა დავინახო შედეგი, თუ როგორ იგრძნობს თავს ორქიდეა გამოუხარშავ ქერქში. ეს არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვჭირდება დახურული სისტემისათვის. კიდევ ამატებენ სხვა საშუალებებსაც, უბრალოდ ეს არის ის ყველაზე მეტად ხელმისაწვდომი ჩვენ შემთხვევაში, ჩვენს პირობებში. მეგობრებო, ეს ვიდეო აქ მინდა დავასრულო და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ყველა იმ მასალას, რაც აუცილებელია დახურული სისტემის შექმნისათვის. პირველი და ყველაზე აუცილებელი მცენარე, ჯანმრთელი, აუცილებლად ჯანმრთელი,
კაშპოები, ქოთნები, როგორც თქვენ გენებოთ, სხვადასხვა ზომის შეფერილობის მასალის, კერამზიტი, კენჭები დეკორისათვის, თუ ეს თქვენთვის იქნება აუცილებელი მისაღები, ნახშირი, ხავსი და ქერქი. ეს ყველაფერი, ეს რასაც თქვენ ახლა ხედავთ, ელოდება თავის გაშრობას, არ ვიცი რამდენი დრო დამჭირდება იმისათვის, რომ ეს გაშრეს, აუცილებელია გაედეცხოს და დეზინფიცირდეს და გაშრეს. ხოლო შემდეგ უკვე სხვა ვიდეოში მე თქვენთან ერთად ჩავგავ ჩემს რეაბილიტირებულ ორქიდეას დახურულ სისტემაში. ხოლო თქვენ, თუ თქვენთვის სასარგებლო იყო ეს რჩევა, ის ინფორმაცია, რაც მე გაგიზიარეთ ამ ვიდეოში, დამიკომენტარეთ, დამილაიქეთ, ან პირიქით დისლაიკი გამიკეთეთ, თუ თქვენთვის არ იყოს ეს სასარგებლო. და რაც ყველაზე მთავარია, გამოიწერეთ ჩემი არხი, ამისათვის საჭიროა მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ სიტყვა, წითელი სიტყვა subscribe-ის დაჭერა და ზარის სიმბოლოს გააქტიურება, რომ თქვენ ავტომატურად იყოთ ინფორმირებული, თუ რა მოხდება მომავალში ჩემი ორქიდეის თავს და როგორ გადავგავ ჩემს ორქიდეას დახრულ სისტემაში. ასე რომ, ვიმეგობროთ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.